რატომ ეშინიათ, ლიმონათის, დალევა, ზესტაფონელებს, ზესტაფონის, რკინიგზის, სადგურზე, ანტისანიტარიაა, ადგილზე არ ფუნქციონირებს, საპირფარეშო და არ არის სასმელი წყალი. მგზავრები ამბობენ, რომ პრობლემა უკვე 2 წელია არსებობს. მოსახლეობა ადგილობრივ ხელისუფლებას პრობლემების დროულად გადაჭრას სთხოვს. ზესტაფონის სერვისცენტრში კი ამბობენ, რომ ტუალეტის პროექტი 1 წელია მზად არის, თუმცა კითხვაზე-რატომ არ შენდება საპირფარეშო პასუხი არავის აქვს. ორი წელიწადი აღარ არის დაკეტილი არის ეს ახუთული ეს ჯერ სუნი გვაწუხებს ახლა და დაწყვეტილი ვარ რა ვქვს ქალები ვერ შევდივარ შიდა რა შევია მებო ბოდიშ მომთხე იფსავე მე კაცები ქეყუდებიან იმაზე და ქალმა რა ხნას ქალმა ლიმონათი და წყალი ვერ დამილებია მიდრა იმ როდალო წყალი გარელას ვარნება შევა ბანკა ხორნა ვატარო ხელები და სუნკაშ ვარჩობა ბანკა გაკეთებულია პროექტი შევა წყალი და იქნება ტუალეტი. ტუალეტი გაკეთებულია. და ორი წელია კეთდება ეს ამდე ხან არ დასრულდა. ორი წელი არა, ერთი წელი კეთდება, ექვსი თვე. ერთი წელი იქნება ხალხი? ხალხი იქნება, ესე აბა თუ არა შენ რა ერთ გამო ესე.